მქონდა საუბარი მთავარ პროკურორთან, ორივენი მივედით იმ დასკვნამდე, რომ ასე ვთქვათ, საკომიტეტო მოსმენის ფორმატში საჭიროება არ არის, ასე ვთქვათ, ამ საკითხის განხედვისა. მოგეხსენებათ, თემა ისეთია, რომ ინფორმაციის ნაწილი არ უნდა იქნეს საერთოდ გამჟღავნებული, ანუ გამოძიების გარეთ არ უნდა გავიდეს, ხოლო ის, რაც შეიძლება ითქვას არასაჯაროდ, ოღონდ გამოძიების ფარგლებს გარეთ, ეს შეიძლება ასე ვთქვათ ინდივიდუალურ რეჟიმშიც გაკეთდეს.